ბათუმის საქალაქო სასამართლოში უკვე 1 საათზე მეტია მიმდინარეობს გამოცემა ბათუმელების დამფუძნებლისა და ჟურნალისტის მზია ამაღლობლის საქმის განხილვა. ამაღლობელს პოლიციელზე თავდასხმას ედავებიან და მას 4-დან 7 წლამდე ვადით პატიმრობა ემუქრება. ჟურნალისტი ბათუმში მიმდინარე აქციის დროს დააკავეს და თვითმხილველების თქმით პოლიციის უფროსი, რომელზე თავდასხმასაც დაკავებულს ედავებიან, მის პროვოცირებას ცდილობდა. დღეს სასამართლო ჟურნალისტისთვის აღკვეთი ღონისძიების შეფარდებაზე მსჯელობს. ნათია ტრაპაიძე მოგუყვება მეც ამ პროცესის შესახებ, ნათია, რა ხდება ამ წუთებში სასამართლოს სხდომათა დარბაზში? ამ წუთებში ბათუმის საქალაქო სასამართლოს სხდომათა დარბაზში მოსამართლე ნინო სახელაშვილი ისმენს ბრალდებულის ადვოკატების პოზიციას აღკვეთი ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შესახებ. მანამდე მოსამართლემ უკვე მოისმინა ბრალდების მხარის პოზიცია და აღსანიშნავია, რომ იმ შემთხვევაში თუ რომელიმე მოქალაქე მხოლოდ პროკურორის სიტყვას მოისმენდა, მას შეექმნებოდა წარმოდგენა, რომ ახლა განსაჯდელის კამზეზის არა მედია მენეჯერი, არამედ საზოგადოებისთვის საკმაოდ საშიში რეციდივისტი, რომლის თავისუფლებაზე ყოფნას არის საზოგადოებისთვის საშიში. პროკურორმა საკმაოდ შავ ფერებში და მძიმედ დახატა ის ქმედება, რომელიც თითქოს ჩაიდინა გამოცემა ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელმა და დირექტორმა. თავად მოსამართლებმაც გააცნო საკუთარი უფლებები დაკავებულ ჟურნალისტს, ასევე წაუკითხა ის ბრალის დადგენილება, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ და პროკურატურამ მიიღეს 13 იანვარს და რომლითაც მას ბათუმის პოლიციის უფროსზე ირაკლი დგებუაძეზე თავდასხმას ედავებიან. რაც შეეხება დაცვის პოზიციას, ადვოკატები ამ წუთებში ცდილობენ სასამართლოს სრული სურათი მიაწოდონ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა 12 იანვარს, როდესაც დააკავეს გამოცემა ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელი, რა უძღოდა ამ ყველაფერს წინ და როგორ მოახდინა თავად დგებუაძემ მზია ამაღლობელის პროვოცირება. ასევე აღსანიშნავია ერთი გარემოება, რომ პროკურატურა აპელირებდა იმაზე, რომ მზია ამაღლობელმა დანაშაული ჩაიდინა მაშინ, როდესაც ის ჯერ ადმინისტრაციული წესით დააკავეს, შემდეგ პოლიციელებმა საკუთარი დისკრეციული უფლება გამოიყენეს და გაათავისუფლეს და სწორედ ამ გათავისუფლების შემდეგ დაესხა თავს ის ირაკლი დგებუაძეს. რაც შეეხება ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით დაცვის პოზიციას, დაცვის წევრები ამბობენ, ადვოკატები ამბობენ, რომ დიდი ხნის განმავლობაში ადმინისტრაციული წესით დაკავებულ მზია ამაღლობელს არ ეძლეოდა ადვოკატებთან შეხვედრის შესაძლებლობა, რადგან უბრალოდ არ უშვებდნენ პოლიციის განყოფილებაში მის იურისტებს და ამით, რა თქმა უნდა, ირღვეოდა მისი დაცვის უფლება. ბრალდების შესახებ დადგენილების თანახმად, რაც თარიღდება 2025 წლის 13 იანვრით, თქვენ ბრალდების მხარე დასახელებული ვარავის სტანდარტის ფარგლებში გედავებად პოლიციაზე თავდასხმას პოლიციის სამსახურებრივ საქმიანობასთან დაკავშირებით. აჯარის ავტონომიური რესპუბლიკის პოლიციის დეპარტამენტის ადმინისტრაციული შენობასთან საზოგადოებრივი უსაფრთხოებისა და მართლმსაჯულების დაცვის მიზნით იმყოფებოდა აჯარის ავტონომიური რესპუბლიკის პოლიციის დეპარტამენტის ქალაქ ბათუმის საქალაქო სამმართველოს უფროსი ირაკლი დგებუაძე, რომელიც ადგილზე შეკრებულ მოქალაქეებს უხსნიდა მიმდინარე საპროტესტო შეკრების დროს დაკავებული პირების დაკავების საფუძველს. ირაკლი დგებუაძის სამსახურებრივი საქმიანობით გაგრძელებული მზია ამაღლობელი შურისძიების მოტივით თავს დაესხა ირაკლი დგებუაძეს ძლიერ მოხაჩა ხუთზე მისკენ მიაკრიალა და სახში დაარტყა ხელი. დათავისუფლებული დაკავებული გაგრძელების საფუძველზე პოლიციის დისკრეციული გამოსვლების საფუძველს. სწორედ ბათუმის საქალაქო სამმართველოს დისკრეციული უფლებამოსილების საფუძველზე გათავისუფლებიდან რამდენიმე წუთში შეიძლება ითქვას, ბრალდებულმა ამავე სამმართველოს უფროსის მიმართ განახორციელა კონკრეტული დანაშაულებრივი ქმედება დასახელებული ვარავის სტანდარტით თავდასხმა. შესაბამისად, ამ პირობებში, ამოცემულის პირობებში, აღნიშნული ფაქტორები გარანტირებენ და აქციების ბრალდების პიროვნებას და საზოგადოებრივობაში არასტანდარტიზების და არაპროგნოზირებადი სერვისის საფუძველზე სერვისის სამხედროა აუცილებელი იქნებოდა ფაქტალებს და სხვა კითხვების წარმოდგენა. მაგალითად, დასამართლების მაგალითად ადმინისტრაციული სახელი, რომელიც უკვე სახელი დადებულია მისი კანონიერი ყოფის სასამართლოს წევრია. და ამ კუთხით წარმოდგენილია ცნობები დასამართლების ცნობას აქვს წარმოდგენილი ადმინისტრაციული სახელმწიფოების ცნობას აქვს წარმოდგენილი აქტუალურად ადამიანებია. ანუ ამ პერიოდის განმავლობაში ანუ ჯერმაც კი არ აქვს დაგისრებული ადმინისტრაციული ბრალდებული და
ადმინისტრაციულ სახელდადებულია და სასამართლოები არათუ ისეთი საბრძოლოებისთვის საშიშნელებისთვის სასამართლოებისთვის კი არა საერთოდ სასამართლოები არა ადმინისტრაციულ სახელდადებულის კი არა აი თუნდაც პარტიების გამოიყენება თავად მზია ამაღლობელს ჯერჯერობით სიტყვის უფლებით არ უსარგებლია თუ არ ჩავთვლით იმას რომ უფლებების განმარტებისას მოსამართლემ მას კითხა დაკავების შემდეგ დაირღვა თუ არა მისი უფლებები რაზეც მან უპასუხა რომ ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია მიწოდებული აქვს შესაბამისი სამსახურებისთვის რომელთაგანაც რა თქმა უნდა ელოდება რეაგირებას რაც შეეხება პროცესს როგორც უკვე გითხარით დაცვის წევრები ამაღლობელის დაცვის წევრები აწვდიან ინფორმაციას ახლა მოსამართლეს ხდომის მიმართ ინტერესი საკმაოდ დიდია პროცესზე იმყოფებიან როგორც ადგილობრივი ჟურნალისტები, ასევე თბილისიდან საგანგებოდ ამ პროცესისთვის ჩასული ჟურნალისტები, ასევე უფლებადამცველები, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ყველა მათგანი ამბობს პროცესის დაწყებამდე ამბობდა რომ ეს არის უკვე ამოქმედებული რუსული კანონი და სწორედ ახლა ხელისუფლება მათთვის არასასურველ მედიებს ამ ფორმით ებრძვის, ასევე ადამიანები რომლებიც ხდომას ესწრებიან აპელირებდნენ იმაზე რომ 28 ნოემბრის მერე რაც დაიწყო ქვეყნის მასშტაბით მასშტაბური აქციები პოლიციელთა მხრიდან ძალადობის არაერთ შემთხვევაზე იყო ინფორმაცია გაკეთებული როგორც საჯაროდ ასევე კონკრეტულ უწყებებში, თუმცა ამ დრომდე არ არსებობს არც ერთი სამართალდამცველი, რომელიც დანაშაულის გამო დაისაჯა, სამაგიეროდ ისჯებიან ამ ხნის განმავლობაში ჟურნალისტები, ის მედია საშუალებები, რომლებიც ხელისუფლებისთვის მიუღებლები არიან. საქმე გვაქვს რუსული კანონის მოქმედებასთან, პირდაპირ გადაჭარბების გარეშე შემიძლია ეს ვთქვა. ჩვენ ბოლო დღეებში თქვენმა მაყურებელმა და მთელმა საქართველომ ნახა ძალადობის სამსახველი არაერთი კადრები და არ გვინახავს არც ერთი დასჯილი. ამის მიუხედავად ნახეთ ახლა სისტემა როგორც ცდილობს, რომ დამოუკიდებელი მედია დასაჯოს და მოექცეს მას მთელი სისასტიკით. საქმე გვაქვს რეჟიმის ბოლო აქტივობებთან და ბოლო რუსულ წმინდა წყლის რუსულ ქცევასთან, ამიტომ არ არის გასაკვირი რომ ამ ნაწილში ჟურნალისტები არიან სამიზნე სუბიექტები და ის რომ ბათუმელები არის მათ შორის არის ძალიან ლოგიკური, ვინაიდან ეს არის გამოცემა და მისი ხელმძღვანელებიც არიან ადამიანები, მათ შორის რა თქმა უნდა პირველ ყოვლისა ამჯერად მზიაზე ვსაუბრობთ, რომელიც მუდმივად იცავენ სხვადასხვა რეჟიმის დროს, სხვადასხვა ხელისუფლების დროს ჟურნალისტურ სტანდარტს და თავის მოვალეობას ასრულებენ. ამიტომ არის ახლა მზია, მაგრამ მზია ახლა რეჟიმის მსხვერპლთა შორის ზუსტად ისევე როგორც დანარჩენები და ზუსტად ისევე როგორც ყველა დანარჩენი რეჟიმის ტყვე არის თავისუფალი. ეს არის ივანიშვილის დანაშაულებრივი რეჟიმის პოლიტიკის გაგრძელება. დამოუკიდებელი მედია განიცდის დიდ ზეწოლას და მზია ამაღლობელის დაპატიმრებაც არის კიდევ ერთი მცდელობა იმისა, რომ დაადუმონ დამოუკიდებელი კრიტიკული ხმები და ყველა სხვადასხვა გზით შეავიწროონ დამოუკიდებელი მედია საქართველოში. გულმრიად ცხადია რომ კიდევ უფრო გართული დავითარება ჩვენ ვხედავთ აქამდე არაერთ შემთხვევაში როგორ ძალადობდნენ ხელისუფლების წარმომადგენლები მედიაზე, როგორ უსწორდებოდნენ მათ და ამ შანტაჟის ძალადობის შემთხვევები არ გამოუძიებია არც ერთ შემთხვევაში ხელისუფლებას და დღესაც ამ პირობებში როცა იმართება ეს პროევროპული აქციები როგორ ძალადობენ ჟურნალისტებზე, როგორ ძალადობენ მოქალაქეებზე მარტო იმის გამო რომ ისინი სარგებლობენ გამოხატვის თავისუფლების უფლებით, სწორედ ამ დროს ჩდება მზია ამაღლობელის საქმე, გამოცემა ბათუმელების დამფუძნებლის საქმე, თან იმ ვითარებაში როცა ჩვენ ვნახეთ ვიდეო მტკიცებულება როგორ აგინებს და როგორ ემუქრება ბათუმის პოლიციის უფროსი ირაკლი დგებუაძე ბათუმელების დამფუძნებლის და დირექტორს. დღეს ასამართლებენ თავისუფალ სიტყვას საქართველოში, იმიტომ რომ ხალბატონ მზია და მისი მედიები როგორც ბათუმელები, ასევე ნეტგაზეთი საქართველოში თავისუფლად შეიძლება ითქვას არის ობიექტურობის საზომი და აქედან გამომდინარე თუ დღეს დაიშვა პრეცედენტი იმისა, რომ თავისუფალი სიტყვა სისხლის სამართლის წესით გასამართლდა, ეს გამოიწვევს დომინოს პრინციპით უკვე ყველა თავისუფალი მედიის წინააღმდეგ მსგავსი დეუნის დაწყება სახელმწიფოს მხრიდან, რაც ამ ქვეყანაში საბოლოოდ დაასრულებს არა მარტო სიტყვის თავისუფლებას, არა მარტო გამოხატვის თავისუფლებას, არამედ საქართველოს როგორც სახელმწიფოებრიობას, იმიტომ რომ თუ რამეს ჯერ კიდევ დგას საქართველოს სახელმწიფო დგას სწორედ თავისუფალი ადამიანების ნებაზე.
პროცესი უკვე 1 საათია მიმდინარეობს ბათუმის საქალაქო სასამართლოში. მოსამართლე ნინო სახელაშვილმა დღეს უნდა გადაწყვიტოს დატოვებს თუ არა ორი საკმაოდ ავტორიტეტული გამოცემის ბათუმელებისა და ნეტგაზეთის დამფუძნებელს და ხელმძღვანელს პატიმრობაში. დაცვის მხარემ, რა თქმა უნდა, პროკურატურა პატიმრობას ითხოვს, დაცვის მხარემ კი სასამართლოს შესთავაზა ალტერნატივა, ეს არის გირაო, რომლის თანხადაც ადვოკატებმა 100,000 ლარი განსაზღვრეს.